Ալս մագեսամովիտ չեմ ոձ իրպասելվոմ մեղար, նինի գույրի կետատ կեն խարդ չեմ սարսեմ, դղես մետատ կեն կաղ, սրոգործ խետավտ ծարի ընսա ինտրեսով, իապի վիես ծվիրի ռուբրիկա, պեորի մեր ուպնեպարով Ա մոտիտ նուվի կամատև թամսակիտ խսեք ոմենտարուշ մագամ, թուգ ինտեն թի կամացի, թարա պրոբլեմ, մակայն։ Ակ մակ, այակ ետ մխարես մակ, ոլ ազե իապի, որիցալի շոկոլադիս կերցխիստի ուրպրիզիտ, ակ ետ մակ սաշու Հո, այսետի սխասխա պահասիթի կատեգորի ասացքվատ, սիմարդ լերոք հիտխրատ, մե կինդերեպիս կարդա, անքեր է նարցերթի ամոք սկա սինջուլի, մոտի թերթատ կավ սինջոտ դա գավարգույոտ, ռասխա ոբա, անու պասի դա խարիսխի ռամ� ասեք ամոյի ուրեմը կարետան, ձայան իապ պասիանի սրշտավեջրով է ստովև սասեղտքված, նախոտ էղա շոկոլադի ռոգորի եքնեմբա կուշի, ծիգնձ է առաղոգոնդ, Հարի պոտերի գարխմար է բա անպոլա պերսի, սուլ դայի պանդա, հիր Հետ հոգոր կամույի գուրեպա, այի զտվ է ենչնևա թուրասա շինելի խարիսխիա, սունյակս ծալիան եպասի են շոկոլադիս, այս հարի գիրոտ պավշապով, սրուլի սա շինել էպա, դա այս հարի, գոնի հաղաց, դա սատ կամի է, իրասը խարելի է, դա սակրավի եկ, այս չէ գիլատ կախսնատը դա ակրատուտք էտ, այի ես է, սատ համաշու սախարելի եկս, դա ակարիս, Այմ թելի կոլեկցի է շիագրով է ոտանք թավազով է, այստի սախարելի ծխովել էպի, նու դու ծխովել էպի գիկարս, խոլոդ մատի խացրը չել է, մամագրամ եմ գոնի այմ կաղալդշի, ամարից մե որեմ խրիդանում բրալոտ շավ Նախոտ մեորը, գարեց դղեց մտելի, դղեց աղլեպի գեպենավության դա է մարձատ, սա գորել իրամի ախատի, այս է ծորի դա աթիղիրս, էրդի պասիտի կատեգորի է ասվտկատ, սա խելեպի հածելի է, արցվիցի, ամի շոկոլադիցոտ Սիմարդլեղոգ իտխատ կասինջույս մեշինի եմ ագրամ, մոտի ես հավիղոտ պատարադակավ սինջոտ, ասեց զան կա ասես ուպրով աղացնայի կա պիտրեպուլի է, ասեց կատացրով համարայի մեր ջոբի է, ծոտատի, Սատամաժո իգյու է նայրի է, ու ես արդի ստիլիս է, առա այս մագնիտի է, հետրեսը գորելի է, այի ես են իմ ումցոնս, այա դողրե կրեպա, դու դա սակրավի է, առա, մագնիտի է ձեսիտ, հո, այա մոր կինիսը սե կրեպա, մեր ամասը դու արե կրեպա, Հարդ է բող, մագնիտից արուարգա առապրատ դաժը,
და ისე დავდოთ. შევეცადოთ რომ ეს დავაყენოთ რა. აი ეს. ეხა მოდი გავსინჯოთ ეს, ანუ ესენი არის შედარებით საშუალო ასე ვთქვათ კატეგორია. ერთნაირებია. ორივე ღირს 3 ლარი 2.99. უბრალოდ სხვა სხვა ნახატი ქონდა და არ შემიხედია რომ ერთი ფირმა ორივე. და რადგან სხვა სხვა ნახატი აქ ვარაუდობ რომ შეიძლება უნდა იყოს სათამაშო სხვადასხვა. Ну, кварцхи ашкарад უფრო უკეთ გამოიყურება ვიდრე ისინი. სუნიც ცოტათი უკეთესი აქვს. სკელიც არის შედარებით მაგორც ხედავთ. მაგრამ არა ყველგან, აი, მაგალითად, ძალიან თხელია. რაც უხარისხობაზე მიუთითებს. და შეიძლება რაღაცა ისეთია. რაზე დაასხეს ღმერთმა იცის. რმოშჯობია. ესეც მკვეთრი აქვს აშკარად. ესე იგი 80 თეთრია სხვაობა. ა, ეს вообще ისე იხსნება ძველი კინტერები როგორც იხსნებოდა. ოღონდ ძნელად. ბავშვი ამას რამდენ გახსნის, არ ვიცი. ასაწყობი მანქანა ამომივიდა მგონი. ვერ ვიტან ესეთ ასაწყობი მანქანებს და ეგეთ რაღაცებს. ხო. ანუ ძალიან ადვილად ასაწყობია, სულ ნახეთ. რამდენიმე რაღაც აქვს, ანუ ბორბალი. სპოილერი და всё. ისე. ა წინა ბორბლებიც ჩავსვათ. და ეს სპოილერი. ბავშვებთან ერთად მინდოდა ამ ვიდეოს გადაღება, მაგრამ სამწუხაროდ გაკვეთილები ქონდათ, ონლაინ გაკვეთილები და მე რო გამდება ხოლმე, ანუ ისე ბნელა უკვე, რომ ეს განათებაც აღარ მშველის, ანუ ვერანაირად ვეღარ ვახერხებ ხოლმე საშინელი განათება, ამიტომ აი ასე. აბა ნახოთ ახლა აქ მანქანა ეხატა და მანქანა მოვიდა და აქ რაღაც გამყინვარებაზე რა მულტფილმი ძალიან მიყვარდა ეს მულტფილმი ადრე და ის ახატია წესით იქიდან უნდა იყოს ვინმე და ძალიან გამიხედავა თუ იქიდან იქნება ვინ გატეხილია კვერცხი ოხ თან არა ერთგან მაგრამ რაღაც საინტერესოა შიგნით ეს შოკოლადი? ამის შოკოლადი ამის ეს ჯობია. ვიღაც საყვარელის ის აბა ვინზის. ძალიან მომწონს ეს გამჭვირვალე რო აქვს. ой, раламазия, нахет. Заламазия ეს. ეს სიმბადან არის, ხო? აა, სიმბადან არის. კარლ ლევ. მე ფელომი აი მთელი კოლექცია ასეთ. და ძალიან მომწონა აი ეს კიდე გამჭვირვალე როა. პლუსი ამისთვის ჩემგან. მაშ ასე მეგობრებო, საშუალო ფასებიდან ეხლა აი ეს გვაქვს კიდე. ანუ ამათზე კიდე უფრო ძვირი, ეს არის 3.40 ღირს უკვე, ну 3.39, მაგრამ თქვა 3.40. მიყვარს ამისი შეფუთვა. ანუ შეთი შეფუთვა აქვს დიდებული. ანუ ხელს რომ მოკიდებ, გრძნობ რომ ხარისხიანი ნივთი გიჭიავს ხელში. ჩემთვის ამას აქვს მნიშვნელობა.
აღონ გასახსნელი საიდან აქვს? ა უბრალოდ უნდა გადავწიოთ ეს. აი ეს. როგორც თვითონ კვერცხით იხსნება, ნახეთ როგორც კი შეხედავთ რამ ხელა სხვაობა აი ამ მაგალითად შოკოლადებს შორის. ეს სხვა საკითხია. ჩემს ბავშვობაში 90-იანებში კინდერის კვერცხი იყო აი ერთ-ერთი ყველაზე საოცარი და სასურველი საჩუქარი. ჩემ კლასსაც აი შოკოლადი. აი შოკოლადი. ღმერთო რა გემრიელია. ჩემს კლასელებს ქონდათ მთელი კოლექცია. პატარა სმურფიკები ვის ტიპები რომ ამოდიოდნენ. მე კიდე არ ვაგროვებდი. მეტყვი ხაცინი ძალიან არ მომწონდა. არა ძალიან ბევრს უყვარდა. მოხთ რა მოგვივიდა. რაღაცა საყვარლობა მოგვივიდა. სტანდარტული, ეს რა არის? ნახოთ, რა ვიცი რა არის. სათამაშო რაღაც თამაში. ეს ინსტრუქციაც ყველაზე ისეთი მოყვა. ანუ, დაჟე წერია კიდეც. რუსულადაც წერია. ქართულადაც წერია, გაფრთხილება პატარა ნაწილები შეიძლება ბავშვს გადაეყლაპოს, ან გადასცესო. აა, ეს ხატავს. ანდრიას კონდა ხოლმე ასეთი ადრე. არა, საყვარელი ტიპია, პროსტა ნახეთ და ნახეთ რა საკეთებს ახლა ეს. აი ნახეთ ის უნდა გახსნა. აი ეს და შიგნით შასხა წყალი. მერე აი ეს ჩააწო, ამას წაუსვა და მერე ხატავს ამფრად. ასე შეიძლება ნახეთ აქა ხატია, ეს ხელში დაიჭიროს. ნახეთ ამას აქ ნახვრეტები აქვს პატარა. საღლების ყეფა თუ ძალიან ცუდად ისმის ბოდიში. აი ასე. და ამით შეიძლება ხელში დაიჭიროს. გაიგეთ აი ასე. უი. ოღონდ ეს ძალიან დიდი აღმოჩნდა მგონი მის, არა? დგას. ორა საყვარელია პროსტო. აი ესე, ნუ აი ასე. ეხა გადავიდეთ ყველაზე სასაცილოა, მაგრამ ყველაზე ძვირზე. ეხა დიდად არა განსხვავება, ერთი თეთრია განსხვავება. ეს ღირს 3.80. ნახოთ რა არის. იდეაში არის კონკურენტი ამისი, ხომ ასე? გასახსნელი ნავარეჩენი. აი, აი. ხოლო მოიჩამას მოხსნი. განსაიქთ. აი ასე. ოხ. აი ეს არის ბავშვებისთვის რა შექმნილი და ესეც ნელად იხსნება. ხო, ამის კონკურენტად არის შექმნილი თეთრი შოკოლადი, შავი და პატარა ბისკვიტები, აი. დავამნახოთ აქეთ რა არის. იმედია ყოვზი მოყვება. აგეთ სათამაშო აქვს აწერია, უი. კი, ყოვზიც მოყვება. და სათამაშოც არის. ეს ყოვზი.
ჯერ აქ ოო ძალიან მყარი შოკოლადია. ეს უკვე არ მომეწონა. და ნახოთ, ეს კი რაღაც ძალიან საყვარელი ჩანს. ნახოთ რა არის. რა საყვარელია ნახეთ. სამიდე. ის არ ვიცი ვინ არის. ბავშვებს გეცოდინებათ, დაწერეთ კომენტარებში ვინ არის. ეს რაღაცაზე უნდა იმაზე გასაკეთებელია. ფანქარზე. ალბათ ქვე რომელი მოგწონთ აქედან. ეს მომწონს. ჩემთვის არ კეთდება პატარა. აი ასეთი. აბა ეხა გავსინჯოთ ეს როგორია? ძალიან მყარია შოკოლადი. ნახეთ. საშუალო ხარისხის თეთრი შოკოლადი. და ისეთი მყარია, რომ ვერ ვიღებს საერთოდ. აი. გემრიელია, მაგრამ გემრიელია, მაგრამ აი ამას კონკურენციას ვერ უწევს. ფასით უწევს, ხარისხით ვერა. აბა ეხლა ეს ნახოთ. ყველაზე მთავარი დავიტოვე ბოლოს. ახლა სანამ ამას გავხსნიდეთ, ეს ყველა მიც როგორც იხსნება ხო ასე. ესე იგი, სანამ ამას გავხსნიდეთ, მინდა გითხოთ, თქვენ რომელი გირჩენიათ? ეს თუ აი ეს? ბავშვებსაც მინდა ვკითხო მე, რაც შევძლებ თორნიკეს და ანდრიას, და თქვენც გეკითხებით, რომელი გირჩენთ. მე როგორც ძველი თაობის ადამიანს, რომლის დროსაც მხოლოდ ეს იყო, ეგ მომწონს ძალიან. ახლა ნახოთ აქ სათამაშო როგორი იქნება და კიდევ ერთხელ შევაფასებ. აი ეს უკვე პლუსი იმისთვის, რომ აი აქვე აქ კოვზი. მოდი ჯერ სათამაშო ნახოთ რა. უი, სათამაშოსთან აქ ეს ოღონ გარეთა. და ეხლა ნახოთ ცოტა. ვაიმე ვიღაცა. ვიღაცა ბიჭუნა. თქვენ გეცოდინებათ ვინ არის? მე არ ვიცი. ესე იგი, სამი ეს აქვს. თავი, ტანი და ეს რაღაც ხელი. ეს ისე უნდა გავაკეთოთ. აი. ეს. ნუ უდავოდ ყველაზე მაგარი სათამაშო ეს არის. უდავოდ. ნახეთ პროსტო. მოიხედე კაცო აქეთ. ხო, თავის უტრიალებს. ეს ავწიოთ ზემოთ. ხელი ცეცხლა ასე თუ ის. აი ეს. ხო, ეს სიმართლე რო გითხრათ, არასდროს არ ვიცოდი რომელია ტარი და რომელია კოვზი. რატომ ყოველთვის ეს მგონია კოვზი და ეს ტარი. დაწერთ, ვინც იცით როგორა სწორი. თეთრი შოკოლადი და ორი ცალი ბურთულა. ნუ, ყველა მიც ის. ბურთულას არ შევჭამ. ბავშვებმა შეჭამ. შინი ჩავი შოკოლადიც აქვს. აი დონე. ხელები ამეწავი. ეს არის უგემრიელესობა. მოდი ახლა შევაფასოთ. ეს ორი არ მომეწონა. არც სათამაშო არ მომეწონა.
არც, ნუ ეს საყვარელია, მაგრამ ანუ მარტო მაგ ქაღალდის გამო აი ამის ყიდვას ნამდვილად არ გირჩევთ, არ მომეწონა. ამას არ აუშავდა, ანუ მე მანქანები არ მიყვარს, მაგრამ ცხოველები რომელსაც ახატე, ეს ძალიან მომეწონა და შოკოლადის იჭმევა სამი ლარი ღირს, მაგრამ მე მაგალითად 40 წელს დავამატებ და აი ამ შოკოლადს შევჭამ, კინდერის შოკოლადს, რომელიც სასწაულად გემრიელია. Ну და თან საკმაოდ კარგი ხარისხის და თან აზრიანი სათამაშო მოყვება. Ეხლა რაც შეეხება აი ამათ, ხო? აი ამათ. აი ეს ამისი საცოდავი კოპიოა, შეიძლება ითქვას. ეცადეს, მაგრამ არ გამოუვიდოთ. მე მაგალითად 3.80 ამას არასდროს ვიყიდი. ამას მირჩენია, აი ეს ვიყიდო. ახლა მოდი ადგილები გავანაწილოთ. პირველ ადგილზე რა თქმა უნდა გავიდე Kinder Joy-ის და მეორეზე Kinder Surprise, იმიტომ რომ შოკოლადი არის შეუდარებელი. თვითონ შეფუთვასაც ხელს როგორც კი მოკიდებ ხარისხი ყვირის, რასაც ქვია, ესეც მსუსხანაირი აქვს, ანუ ყოვზიც ნახეთ. და ანუ სისქეშიც ეს უფრო სქელია და მყარია. ანუ, ნუ, რა ვიცი, ეს ორი არის უპირობო ლიდერი. მიუხედავად იმისა, რომ ესეც მაგფასისა, ანუ, ნუ, ახლოს ვერ მოვა. ვერც სათამაშოთი. კი, იდეა კარგია, მაგრამ სათამაშოთი მაინც ვერ მოვა ამასთან ახლოს, ჩემი აზრით, სათამაშოს ხარისხით თუნდაც. და ნუ, შიგრაც დაგხვდებათ ტკბილეული ხო საერთოდ. ესე იგი, პირველ ადგილი Kinder-ი, პირველ ადგილი Kinder Joy, მეორე ადგილი Kinder Surprise. მესამე ადგილზე აი ამას გავიყვანდი მე, ცხოველებისას, იმიტომ რომ ნორმალური აქვს შოკოლადი, თან შედარებით ფია. მეოთხე ადგილს აი ამას დაუთმობდი, იმის გამო რომ, ნუ, აი ამათ ჯობია მარტო ამიტომ და ესენი ყველა. არა, ეს არის ყველაზე უარესი, იმიტომ რომ სამი ლარი ის და საშინელება და ესენი კიდე 2.10 ლარი ყველაზე იაფია, მაგრამ აი შოკოლადით საშინელება, შეფუთვით საშინელება, სათამაშოთ საშინელება და ჯობია საერთოდ არ იყიდოთ. აი ასეთია ჩემი შეფასება. წინაზე მთხეს ქულები დაუწერო. თუ ქულებს დაუწერით, ეს არის 10, ეს არის 9. მერე ეს არის 7. ეს რადგან ძვირია, ამის გამო მივცემ 6. ფასი რო იყოს ამისი 3 ლარი, ხო? უფრო მეც მივცემდი ქულას. Ну, ეს 5 და ესენი ალბათ 4. რა ვიცი, აი ასე, მე მაგალითად ჩემშულებს აი ამას არ უყიდი, даже აი ამ შოკოლადს არ მივცემ საერთოდ რო შეჭამო. არც ამას. Ну, აი ეს ესენი კი ბატონო, ამასაც არ აუშავს. აი ასე. მოკლედ ასეთი იყო ჩვენი შოკოლადის კვერცხების სიურპრიზით განხილვა. თუ მოგეწონთ, დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, თუ აქამდე არ გაგიკეთებიათ. მე კიდე ძალიან მიყვარხართ. კოცნი, გეხვევით, დროებით გემშვიდობებით და გთხოვთ, კომენტარებში დაწერთ, რომელია თქვენი საყვარელი შოკოლადის კვერცხი. პაკა.